დათო, მოდი ჩვენ დღევანდელი საუბარი დავიწყოთ იმითი თუ რას ნიშნავს დღეს ჩვენთვის თანამედროვეებისათვის ქართული კულტურა დიდ დროში. რა არის ის შენი აზრით ის ძირითადი ბირთვი, რომელიც აი საუკუნეების განმავლობაში უსვლელია. საერთოდ არსებობს ეს მოსაზრებაც, რომ არანაირი ესეთი ბირთვი არ არსებობს, არა მხოლოდ ქართული კულტურის, არამედ ზოგადად ნებისმიერი კულტურისთან მიმართებაში, ხო? მაგრამ არსებობს ეს მოსაზრებაც, რომ არა, ეს რაღაცა ძირითადი ბირთვი არსებობს, რითიც კულტურას აქვს რაღაც თავისი იდენტობა საუკუნეების განმავლობაში. აი, შენთვის ეს ბირთვი რა არის? თავარი მომენტი თქვათ ასე. მე ვფიქრობ, რომ ის თავარი რა დავარქვათ ამას თქვათ, აი ეს უხილავი ძაფი, რომელიც საუკუნეებს კინძავს, ხო? თავისი ნაციონალური სახის შენარჩუნებით. ჩემის აზრით ძალიან პირველობითია ახლა ჩემი ნათქვამი, მაგრამ ეს არის ენა. ენა, რომ ჯერ ერთი საქართველოს ისტორია სულ არის სამეფოების ისტორია, არ არის ეს ერთიანი საქართველოს განუწყვეტელი ისტორია. სხვადასხვა ეპოქებში იყო სამეფოები საქართველოს დამოუკიდებელ სამეფოებს წარმოადგენდა, მაგრამ ამ პერიოდშიც მათ აერთიანებდათ ენა. ენა, თუმცა არა მარტო იმ თქვათ ასეთი გაგებით, რომ ეს არის მხოლოდ ურთიერთობის საშუალება. აქ მინდა მე ერთი წუთით მოუხმო იმ გენიალურ პოეტს იოსიფ ბროდსკის, რომელიც ამბობდა და წერდა, რომ ენა არ არის ის, რაც არის პოეტის ინსტრუმენტი. შენ თუ ხარ პოეტი, შენ ხარ ენის ინსტრუმენტი. აი ამ ვრცელი გაგებით, დიდი დროში, დიდი გაგებით, მე ვფიქრობ, რომ ენის წიაღი აერთიანებს აი ამ საუკუნეებს და სხვადასხვა გენერაციებს მოსულს ჩვენამდე. და ნუ რა თქმა უნდა, ეს არის უსასრულო სივრცე, რომელიც გაგრძელდება იქამდე, სანამ გაგრძელდება თუთი სოფელი ერთ ამ ქვეყანაზე. არა, ბოდის ვიხდი, არა იმ გაგებით, რომ ყოველი საიდუმლო ამ ენაშია დაფლული და ამ ენას ერქვა უფალი განეკითხავს ამენით. ეს ჩემი აზრით, ხეთ ამეთანხმებით თქვენ, უამრავ ქრისტიანულ ქვეყანას აქვს თავისი ნაციონალური მესიანისტური იდეები და ამითი მოხიბლა და ამითი აღტაცება ჩემის აზრით ზიანისმეტს არაფერს მოუტანს საერთოდ ქვეყანას, რომ გეგონოს, რომ მაინდამაინც შენ მშობლიურ ენაზე განეკითხავს უფალი შენ ამენით განეკითხავს და იმათაც ვინც ეს ენა არ იცის და ხანდისხან ეს ტკბობის ელფერსაც იძენს ხოლმე ზოგიერთ ჩვენი თანამემამულის გამონათქვამებში და გამომეტყველებაში, რომ მიაჩნიათ ხშირად სამწუხაროდ ჩვენში, რომ მათი გადარჩენა მდგომარეობს სხვის დაღუპვაში. და ეს ენის ბარიერი, რომელსაც ვერ გადალახავენ განკითხვის დღეს სხვანი, ეს მათ განსაკუთრებულობაზე მეტყველებს. და ეხლა ასეთ მსჯელობებში ნუ გავიჭრებით ჩვენ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს საფრთხე როგორც ასეთი არის ხოლმე საკუთარი მესიანისტური ნაციონალისტური იდეების საკმაოდ ხშირად აფიშირებით და აი იმ ვრცელი და სრულიად ისეთ მიუწტომელი და მიუწტომლობისთვის საკმარი გაგებით, რაც ენა არის ჩვენთვის და რა მის წიაღში ვართ ჩვენ, ეს არის ის არაჩვეულებრივად ღვთაებრივი სამყარო, სადაც მართლა ძვირფასი ხდება შენი ტრადიციის ისტორია, შენი კულტურის ისტორია და მთელი შენი სულიერი თავგადასავალი. სხვადასხვა ის რომ ენა წარმოადგენს ჩვენი იდენტობის საფუძველს, შეიძლება ითქვას, რომ ეს არ არის ტრივიალური მომენტი. ამას ბევრს მიუქცევია სხვა შორის ყურადღება, როგორც ქართულ სპეციალისტს, ასევე უცხოელ დამკვირვებელსაც და უცხოელ სპეციალისტსაც მიუქცევია ამაზე ყურადღება და ეს არატრივიალური რამეა. იმიტომ რომ თუ შევადარებთ და საერთოდ ჩვენ გვაქვს ხოლმე ეს მომენტი და არ არის შემთხვევით, რომ ჩვენს ისტორიას ვადარებთ ხოლმე ისეთი ერების ისტორიას, როგორც არის ირლანდია ან პოლონეთი, არა? და თუ ირლანდიის ისტორიას შევადარებთ ჩვენს თავს, მართლაც მიხვდებით, რომ ჩვენი იდენტობის საფუძველი მართლაც არის ენა, იმიტომ რომ ირლანდიურ კულტურაში მოხდა ესეთი ტრაგედია, ხო? ოლივერ კრომველის ცნობილი გადასვლის შემდეგ ირლანდიაში, რომელიც მოაოხრა ეს ქვეყანა, ხო, და შემდეგ გეგმაზომიერი პოლიტიკა იყო ესეთი, ფაქტობრივად გელურ ენას დაუკარგეს ფუნქცია და უილიამ ბატლერი იეიტსი ამბობდა, მე საუკუნის ერთ-ერთი უდიდესი ინგლისურენოვანი პოეტი ირლანდიელი, რომ ირლანდიური არისო ჩემი ნაციონალური, მაგრამ არამშობლიური ენა. ნუ რეალობა ასეთი მოხდა ძალიან საინტერესო რაღაცა, რომ აი ენის ფუნქცია აიღო რელიგიამ. და ეს ირლანდიური კათოლიციზმი გახდა ირლანდიური იდენტობის ნაწილი, რითიც ის ებრძოდა ინგლისს
ну, თქვა ასე ფართო გაგებით პროტესტანტულს, ხო? თუმცა ინგლისის ეკლესია დამოუკიდებელი ეკლესიაა რა. აქედან გამომდინარე, მართლაც აი როცა შევადარებთ ჩვენს ისტორიას, დავუშვით იმავე ირლანდიის ისტორიას და პარალელები ბევრია სხვათა შორის. რა ისეთი საინტერესო. მართლაც ენა ასრულებს სულად განსაკუთრებულ როლს ქართულ კულტურაში, ქართული კულტურის ისტორიაში. ემპირიულადაც ესეა, რომ მართლაც ენა არის ჩვენი იდენტობის საყრდენი. ეს ერთი. მეორე, აი რა შეიძლება კიდე გამოყო ისეთი, თუ გადავხედავთ ჩვენს კულტურას, რაც ასევე არა შეიძლება არა ასეთი მნიშვნელოვანი, მაგრამ აი რაც კიდე შენთვის როგორც პოეტისთვის, როგორც მწერლისთვის, ლიტერატორისთვის არის ასევე რაც ნიშანდობლივი, თუ გადავხედავთ ამ 15 საუკუნეოვან ერთობას. სხვათა შორის, აი აქაც საინტერესო მომენტია. ვიღაცისთვის ეს არის 15 საუკუნე, ვიღაცისთვის 3000, ვიღაცისთვის 2500. ჩემთვის მაგალითად ქართული კულტურა იწყება ქართლის მოქცევიდან. და ამიტომ ჩემთვის მაგალითად აი იდენტობის მთავარი ტექსტი არის მოქცევა ქართლისაი. თუმცა რა თქმა უნდა, შესაძლებელია და სავსებით ლეგიტიმურია სხვა პოზიციებიც, ხო? ზოგი იტყვის ფარნავაზი, ზოგი იტყვის ასე შემდეგ, რა. მაგრამ პირადად ჩემთვის მაგალითად მე რომ მკითხო, მე ვიტყოდი რომ აი მოქცევა ქართლისაი და აი ეს არის 15 საუკუნე, 16 საუკუნოვანი რაღაც ერთიანობა. მე ამ შემთხვევაში ვიზიარებ შენს მოსაზრებას, რომ ქართული ჩემთვისაც ნუ ძალიან პირადულია, სუბიექტურია. მაგრამ როგორც ვახუშტი კოტეტიშვილი ამბობდა, მე არა ვარ ობიექტი, რომ ვიყო ობიექტური, მე ვარ სუბიექტი და ამიტომ ვარ სუბიექტური. ქართლის მოქცევიდან იწყება ჩემთვისაც აი ქართული კულტურა, როდესაც ჩვენ საუბრობთ ქართულ კულტურაზე, მე ამ სივრცეში ვხედავ ქართულ კულტურას. რა თქმა უნდა, ეს სრულად არ ნიშნავს იმას, რომ უარყოფ ადრექრისტიანულ ცივილიზაციას, ადრექრისტიანულ კულტურას გნებავთ, რომელსაც ასეთ უწოდებენ, მაგრამ ჩემთვის მაინც უფრო გრადაცია აქ არის, რომ იყო და ჩემი აღქმით ეს არის ცივილიზაცია, რაც იყო ქრისტიანობამდე და ქრისტიანობის მიღების მერე იწყება თქვათ ის კულტურა, რომელზეც ჩვენ საუბრობთ ხოლმე. ამ შემთხვევაში, როდესაც ვამბობთ ჩვენ რომ აი დღევანდელი პოლიტიკოსები იქნებიან თუ პოლიტოლოგები, ხშირად ამბობენ რომ ევროპა ჩვენი სახლია, ჩვენ აქეთკენ მივდივართ. რა არის ის, რაც თქვათ გავს ევროპის ცივილიზაციას, ევროპულ კულტურას და ევროპის ცხოვრების წესს, ან აზროვნების კატეგორიას უბრალოდ. აი ის მსგავსება ჩემთვის არის აი ქრისტიანული კულტურა, ქართული ქრისტიანული კულტურა. მე არ გულისხმობ დოგმატიკას, მე გულისხმობ ქსოვილს, კულტურის ქსოვილს თვითონ, რაც არის მსგავსი აი განვითარებულ ქვეყნებთან, რაც გვაახლოვებს ერთი სიტყვით და რაც გვამსგავსებს ჩვენ აზროვნების კატეგორიას, ჩვენ ცხოვრების წესს, რაც ამსგავსებს, ეს არის აი ეს გამოვლენილი ცხოვრების წესი გადმოსული კულტურაში და კულტურის ისტორიაში. ასე რომ, რა თქმა უნდა, აი ეს ნაყოფი აი ჩვენი სულიერი ცხოვრების, ქრისტიანობის მიღების შემდეგ ძალიან თვალსაჩინოა, ძალიან მნიშვნელოვანია და ვფიქრობ, რომ თქვა უამისოდ მთელი ეს კულტურის ისტორია არ იქნება ისეთი სრულფასოვანი და სრული სახის მატარებელი, რომ გამოაკლო აი ესეთი ქვეყნების კულტურა, როგორც შეუქმნია ქართულ ხალხს. და ერთიც ძალიან მოარული ამბავი არის მეცნიერებაში, ის რომ თქვა ერთი და იგივე მინდორში, ერთი და იგივე ყვავილების, სადაც არის მოფენილი, ერთი და იგივე ყვავილებით, რაც არის მოფენილი ველი რაღაც მინდორში რა. იქ რო სხვადასხვა ადამიანები გაუშვა, დაკრეფენ თაიგულებს, ერთი და იგივე მინდორში, ერთი და იმავე ყვავილებიდან სხვადასხვანაირი თაიგულები იკრიფება სხვადასხვა ადამიანების მიმართ. რა ფორმულირება აქვს ამას? არ ვიცი, ხანდისხან შეიძლება ღირს რაღაცა დატოვო ისე ბეჭდის გარეშე, რომ არ დაუსვა ბეჭედი და იყოს მისი მიმზიდველობა და მომხიბლაობა სწორედ იმაშია, რომ შენ ვერ მოუნახავ ერთს მარადიულ სიტყვას, რომელიც იმას გამოხატავს. აი მე ვფიქრობ, აი ესეც ამ ტრადიციაში არსებობს, ეს ცოტა დატოვებული ღვთაებრივი კაცისგან ხელშეუხებელი, კაცისგან ნათაყვანები უფრო ვიდრე ხელშეხებული და ფორმულირებული. ესეც აი არის ამ ქართულ კულტურის ისტორიაში, მე ვფიქრობ, აი ეს აქცენტი. ძალიან საინტერესოა, სხვა შორის რაღაცა მუთქმელი და რაღაც თითქოს რაღაც დატოვებული და რაღაც მინიშნებული და ასე შემდეგ და არა ბოლომდე გამოკვეთილი. სხვათა შორის ავსტრიელი ესეთი მწერალი, ლიტერატორი, სოციოლოგი ელიას კანეტი, რომელიც დიდი ხანი არ არის, რაც გარდაიცვალა და მე ვცაყვეს ერთ-ერთი მართლა ძალიან საინტერესო ავტორია ებრაული წარმოშობის ავსტრიელი, რაც საკმაოდ ხშირია ავსტრიულ კულტურაში. კანეტის აქ ესეთი შედარებები, აი ინგლისის, საფრანგეთი, გერმანელი და გერმანელებზე შენიშნავს, რომ ეს არის ტყის ხალხი. ტყე რო არის გერმანული კულტურის თქვა თავარი ხატი. ჩემთვის რომ მიფიქრია, ხო, დავუშვათ რა არის
ქართული კულტურის ესეთი მთავარი ხატი. თუ აქედან შევხედავთ, აი ამ კუთხით შევხედავთ, არა, დავუშვათ რა არის, ხო? ნუ მაშინ ალბათ არ შევწდები და ტრივიალურიც არის და ეს ალბათ ალბათ მთები მაინც ჩვენ შემთხვევაში და არა ტყე. მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს ესეთი მრავალფეროვანი ლანდშაფტი აქვს, ხო? ცნობილია, რომ მაგალითად ზღვა თითქმის არანაირ როლს არ ასრულებს ჩვენს კულტურაში, ხო? არა მარტო, სხვადასხვა ეს მერაბ მამარდაშვილი იყო ერთ-ერთი პირველი, ვინც ამას მიექცია ყურადღება და აი საზღვრისო 1/3 ზღვაზე გადისო და ფლოტი არ ქონიაო და ეს ფლოტი რო არ ქონიაო, ამან ისეთივე როლი შეასრულაო ჩვენს კულტურაშიო, როგორც რომ რაღაცა არსებულმაო. ხანდახან არ არსებულიო. ისეთივე მნიშვნელოვან როლს ასრულებს, როგორც რაღაც არსებულიო და ნამდვილად ხო, აი ერთი ჩემი ახლობელი მთარგმნელი მეგობარი მეუბნებოდა, რომ აი რაღაცა ტექსტს თარგმნიო ეხლაო და ძალიან მიჭირსო, ბევრი რამე არა გვაქვს მოკლედო, ზღვასთან დაკავშირებული ტერმინოლოგიაო და მე ვთქვი, თევზები ხო გვაქვს, კი, მაგრამ ძირითადად ეს დინარის თევზებია და კი ვამყრე ძალიან ხო და აი მართლაც შეიძლება თუ არა ესე ლაპარაკი, რამდენად ლეგიტიმურია შენი აზრით? ნუ ჯერ ერთი რატომაც არა, ხო? ეხლა ელესკანეტი მწერალი იყო და მოვთხოვთ ეხლა იმას რაღაც ეთნოსოციოლინგვისტობას და ასე შემდეგ, ხო? შენ ასე როგორც მწერალი, ხო? აი შენ როგორ ხედავ, რა არის ჩვენი კულტურის აი ესეთი ხატი, ხატრული, თქვა ასე, ტყე, თაათ რა. უდაბნო არა ყოველ შემთხვევაში ალბათ. ხო, ნამდვილად არა. არ ვიცი, მე უფრო მიფიქრია ხასიათში როგორ ვლინდება, ვიდრე ვთქვა ბუნების. როგორც ბუნების. ხო, როგორც ბუნების. არის ხოლმე რაღაცა სილაღე ვთქვა თავგანწირვაში. აი რაც ფოლკლორში, არა მარტო ფოლკლორში, არამედ ავტორისეულ შემოქმედებაშიც. და საერთოდ როგორც ჩანს ცხოვრების წესში, იგივე სადღერძელო შეძგნებათ. აი ეს არის რომ რაღაცა ეს თავგანწირვისგან ტრაგედია არ უნდა შეიქმნას ადამიანის ცხოვრებაში. ეს უნდა თუ არის ამას ფასი აქვს მხოლოდ სილაღეში. სილაღეში ნახტომს, თავგანწირვაში გადახტომას სილაღით. არ ვიცი, ესეთი შეიძლება იყოს. ერთი რამ არის რომ აი ხაშორის აჩვენებულ ადამიანს ყოველთვის ძალიან უჭირს ხოლმე აქაურობას მოწყვეტით სადმე გაატაროს მთელი ნუ რა თქმა უნდა თუ იძულებული ეს ასე ხდება როგორც წესი აი ეს მიწისგან მოშორება და არ არის შემთხვევითი რომ მიხეილ ჯავახიშვილს ეკუთვნის ალბათ ერთ-ერთი ესეთი ფუნდამენტური მოთხრობა ამ თვალსაზრისით მიწის ყივილი არა რომ და მიწა და ენა როგორ არის ერთმან მოშორება მიწისგან მოშორება და ენის დავიწყება არა და პირიქით ამ ტკივილს აქვს თავის მიზეზები ხომ გარდა იმისა გარდა იმ უხილავისა ხელშეუხებელისა და ამ დროს მინიშნებულისა და ღვთაებრივისა რასაც ატარებს ადამიანი თავის სულიერებით. გარდა ამისა, ახლა გამახსენდება ორხან პამუქს აქვს ერთგან ჩანაწერი, რომ ეხლა მე მიჭირს უკვე ცხოვრება ჩემ ქვეყანაშიც, ვინაიდან ვერ მიგებენ რატომ ვერ ვეგუები ნახევრად დემოკრატიას. და მე მიჭირს ეხლა იმ ქვეყანაში ცხოვრება შეერთებულ შტატებს გულისხმობს, სადაც არ ესმით რამდენად ძვირფას შეიძლება ადამიანისთვის იყოს ტრადიცია. ხო. და ეხლა დარჩენილი ეს რაღაცნაირად არჩეულური ტექსტია მე გამახსენდა ეს პამუკის აი ეს რაღაც სევდა ოსმალური იმპერიის კი და ის ცოტა იმედ გაცრუება რაც მოიტანა დასავლეთში დიდი მოლოდინისა რომელიც თურქულ საზოგადოებაში იყო აი ევროპასთან მიახლოებით მთელი სამყაროს საშველს სადაც ხედავდნენ გადაჭარბებული იყო რა თქმა უნდა მოლოდინის არ იყო ხა შესატყვისი მაგრამ ნუ ეს იყო როგორც ის საზოგადოება აქვს არაჩვეულებრივად აღწერილი თუნდაც მისი ოჯახის და მისი წინაპრების და მათი მეგობრების და ასე შემდეგ და ეს რაღაცნაირად რჩება ამა და ქართველ კაცს თქვა სხვაგან უჭირს იმიტომ რომ იმათ მათ მის გარშემო არც არიან ვალდებული ხომ აღიქვანის ეს რა როგორ იტანჯება არ მინდა ვთქვა ეს სიტყვა მაგრამ როგორ აკლია მას თავის სამშობლო, როცა ის მოწყვეტილია ფიზიკურად მას და ამდენად მიჯაჭულია სულიერად. და აი ამას ის უბრალოდ ითხოვს თავის და უნებურად გაუცნობიერებლად, რომ ეს უნდა ყველამ გაუგოს მას. და იმათ ყველას თავის საქმე აქვს, ყველას თავის ცხოვრება აქვს, ყველას თავის სამშობლო აქვს და აი აქ ხდება ხოლმე აი ქართველი კაცის შეუთავსებლობა და გულა აყრილი აქვს თავისი რაღაცა გული აცრუებული აქვს იმ თავის ახალ მეგობრებზე, რომ სათანადო ყურადღებით არ იკვლევენ მის სულიერ მდგომარეობას და მის დღესასწაულს ისე არ იზიარებენ და მის სამშობლოს ეს ყველა ჩვენგანისთვის შემიჩნევა, საკუთარი თავისთვის შემიჩნევა, როდესაც უცხოეთში მიწევს ან სიტყვით გამოსვლა, ან წარდგენა რაღაცა პუბლიკის წინაშე გამოსვლა მიწევს,
ეს მოქმედებს. აი ქვეცნობიერად თუ გაცნობიერებლად მოქმედებს, იმიტომ რომ შენ ზუსტად იცი რომ შენი სამშობლო არ არის ესეთი პოპულარული, როგორც შენ მიგაჩნია რომ უნდა იყოს. და გეკითხებიან ერთ რამეს და პასუხობ მეორე რამეს, რომ მისცე იმას მათ ინფორმაცია რომ ის არის მთავარი, რომ აი ის რაც შენ გეძვირფასება შენ ქვეყანაში და ამ დროს ყველაზე კარგად აი დღევანდელი ჩვენი გადაცემა რო ჩავგვეცხრა, თქვა ცოდნე ევროპაში ან სტამბოლში ან სხვაგან, აი იქ უფრო იჭერ იმ თავარ აქცენტებს, რაზე ესაუბრო. ეს არ ვიცი ხა ამირანის მითი იქნება თუ არგონავტები იქნება, თან ეძებ იმ აქცენტებს, რაც მათთვისაც გასაგები იქნება, კი. მიუხედავად იმისა, რომ არგონავტებს რაც შეეხება, პირველად ქართულ ლიტერატურაში ვიც აი ასე თუ ისე სრულფასოვნად დაიწყო ამაზე ლაპარაკი, იყო აკაკი წერეთელი, მედეა, მის პოემა და ნუ ალბათ აქცია ძალიან სერიოზულ ხატად ოთარ ჭილაძემ თავის არაჩვეულებრივ რომანში. რომანშიც და სხვა შორის შესანიშნავ წერილში, მცირე წერილში მედეაზე რაც დაწერა. მედეაზე რაც დაწერა, კი. ამ წვინვალე მწერალმა. და ამ თვალსაზრისით ალბათ აი ოთარის ეს გზაზე ერთი კაცი მიდიოდა, თუმცა ყოველ შემო პოვნელმაც არის ალბათ აი ეს რომანები, რომელშიც დევს რაღაც გარკვეული გასაღები, არა? ყველაზე სერიოზული რეფლექსია თუ სადმე მოხდა რა არის ქართული იდენტობა და ქართული კულტურის რაღაც აი ესეთ ბირთვზე რეფლექსია და ფიქრი კანჭა, ალბათ პირველ რიგში მე მაგალითად დავასახელებდი ოთარ ჭილაძეს ამ რომანებს. შეიძლება ზუსტი პერიფრაზი ვერ მოვახდინო, რისაც ბოდიშ ვიხდი, მაგრამ არსი მახსოვს აი მის მიერ დანახული მედეასი ბატონო ოთარის მიერ ამდენი საუკუნე მედეა ამ შვილებს კაბის უკან არ მალავს. ეს არ არის მომენტი რომ დამალა თავის შვილები და უნდა რომ ეს ტრაგედია დამალოს. არა, ესე წინ ყავს გამოწეული. აი არაჩვეულებრივად კარგად დახატა, სურათი დახატა. ჩვენ ყავს შესანიშნავი დოკუმენტალისტი, რეჟისორი ქართველი კოლა დროზდოვი, ნიკოლაი დროზდოვი, რომელსაც აქვს გადაღებული ესეთი ციკლი გზაშინისაკენ და ერთი არის პირველი არის ოთარ ჭილაძესთან, ოთარ ჭილაძის საუბარი და მეორე არის მერაბ ამრადაშვილთან საუბარი. ეს 90 წელი როცა ეს ფილმი გადაიღეს და არ მიმიქცევია ესეთი ყურადღება როგორ იწყებს ოთარ ჭილაძე თავის ამ მონოლოგს. გუშინო ყველაფერი აკრძალული იყო და სიტყვას ფასი ჰქონდა. დღეს ყველაფერი დაშვებულია და სიტყვა ფასი დაკარგავა. 1990 წელს არ ვიცი აი ალბათ ეგ მაშინაც ეგეთი განცდა იყო, მაგრამ აი ეს არის ის განცდა, რომელიც აი სულ მაქვს განსაკუთრებით ბოლო 10 წლების განმავლობაში, არა მარტო საქართველოს მიმართ. რაღაცა უსუსტესი ის არის, რა ქვია. აი არა მარტო აფორიზმი, არამედ აფორიზმი დიაგნოზი, მე ესე ვიტყოდი. პარადოქსია, მაგრამ ხო, აი კომუნისტების პერიოდში. ეხლა მე მახსოვს ეხლა ჩვენ ოსიპ მანდელშტამის სამტომეულის გამო ჩემი მოსკოველი მეგობარი მოსკოვში დაიჭირეს. რაზეც მოახერხა გამოგზავნა რა. როგორ უსმენდით რადიო თავისუფლებას? მე არ დამავიწყდება, რომ აი რაღაც აი გრიგოლ რობაქიძის სიტყვა, რომელიც მოვისმინეს 10 წელს ვიყავი, ჩაწერილი ქართული ახალგაზრდობისადმი, ხო? რაღაცა ის ხა მეორე მომენტია დღეს როგორი დამოკიდებულება მაქვს რობაქიძისადმი, ხო, ამას თავი დავანებოთ, მაგრამ რის თქმა მინდა, რომ აი მართლაც სიტყვას ჰქონდა რაღაც საოცარი ფასი. 60-იან, 70-იან, 80-იან წლებში. რა თქმა უნდა, და ჯერ ერთი როდესაც ესე ტოტალური ნება არის გაბატონებული აკრძალვის და მაშინ ბედავს ადამიანი თქმას, რა თქმა უნდა, მეტი ფასი აქვს, ვიდრე როდესაც ეს დაშვებულია და ეს ასეა, ხა რა განსაცდელის დროს მიუხედავად შენი საფრთხისა და შენი სიცოცხლის სასწორზე შეგდებისა და შენი ოჯახის კეთილდღეობის სასწორზე დადებისა, აი ამის მიუხედავად რომ ამბობს სიტყვას, მაშინ ნუ განუზომელად მეტი ფასი აქვს და ამას ხალხი ხედავდა და უფასებდა იმ ადამიანებს, ვინც ამას ახერხებდნენ. თუმცა აქ არის ამ ჩვენ სამშობლოში რაღაცა ისეთი მარცვალი სიკეთის, აი რომელიც აი მაშინც გამოიხატება, რომ რა თქმა უნდა იმას მეტფას დაადებს, მაგრამ შენ არ გაგკითხავს, იმიტომ რომ თქვა ის გმირობა იმ ხარისხის ვერ ჩაიდინენ. და განსხვავება აი აქ იწყება ხოლმე. სულ გრძელი ადამიანები და საერთოდ ეს მე მგონი მოვალეობა არა მარტო ქრისტიანის, საერთოდ ზოგადად ადამიანის დანიშნულება, რომ სულ გრძელობისკენ იაროს თუ არ არის. აქ გამოდიან ხოლმე ის ადამიანები, რომლებიც საყვედურობენ და კიცხავენ და ერთ სიტყვით უნდათ რომ ზნეურივ სასამართლო მოუწყონ ისეთ ხალხს, ვინც თქვა ისეთი თავდადება და ისეთი გმირობა ვერ გამოიჩინა. აქ არის არაჯანსაღივნება აშკარად. აი ესეც ჩვენი ქვეყნის ერთ-ერთი სამწუხარო თვისება, ჩემი აზრით არის, რას ვამბობ ამ შემთხვევაში, რა ილიას ის სტრიქონი რომ მარად და ყველგან საქართველო მე ვარ შენთანა.
ეს ხალხიც მარად და ყველგან ჩვენთან ერთად არიან. ეს ერთად არის. აი ეს მიმტევებელი, სულგრძელი, ხვალინდელ დღეზე ხვალინდელ დღის მაცქერალი ქართველი, რომელიც ძათარ ყველაფერს თავის სახელით დაარქვას, მაგრამ ამ დარქმევის მერე დიდსულოვანი იყოს, მიმტევებელი იყოს და თავისთავი უფრო ამაღლებულად არ წარმოიდგინოს იმ ხალხზე უფრო მეტი პატივი არ მიაგოს თავის საკუთარ პერსონას და ამ დროს იქვე არის ქართველი, რომელიც არის ჩასაფრებული და ვინ ერთისულად იმ ნიჭიერ კაცს, რომელმაც შეიძლება გმირობის მაგალითი ვერ აჩვენა თავისთვის ტომს, იქ ჩაუსაფრდეს ქვით სადღაცა ბუჩქნარში და სუმზათ აქ ეს თქვა მომართული. აი რა სამწუხაროდ საბედნიეროდ ეს არის ჩვენი ნაციის თანამდებითვისება. სამწუხაროდ ესეც თანამდებითვისება. მაგრამ რა ვიცი, ეს ჭიდილია საერთოდ ალბათ წუთისოფლის ჭიდილი ბოროტსა და სიკეთესა და ბოროტებას შორის, მაგრამ ბოროტსაც ძლია კეთილმან ალბათ ესეთი იმედით უნდა იცხოვროს ყველა გენერაცია. ერთი რაღაცა გამოსენა ჩვენი ამ საუბრის დროს, ისე მე მამარდაშვილს დავესესხები. მოგეხსენებ არსებობს ესეთი 4 ელემენტის თეორია, ხო? ნუ წინათ ისე ითვლებოდა, რომ ყველაფერი ამ 4 სტიქიისაგან 4 ელემენტისაგან შედგება: მიწა, ცეცხლი, წყალი, ჰაერი. მე საუკუნის ერთ-ერთმა შესანიშნავმა ფილოსოფოსმა და ლიტერატურაცოდნემ გასტონ ბაშლერმა 5 წიგნი მიუძღვნა ამ 4 ელემენტს და ეს 4 ელემენტი მიწა, ცეცხლი, წყალი, ჰაერი გაიაზრა როგორც შემოქმედებითი ფანტაზიის 4 მთავარი მომენტი, თუ შეიძლება ასე ითქვას. მაგალითად, მას მიაჩნდა, რომ აი ერნსტ თეოდორ ამადეუს ჰოფმანი არის ცეცხლის მწერალი, ხოლო ედგარ პო არის წყალი, სადაც ყველაფერი წყალში იწირება და ეშერების სახლის დაანგრევა და ასე შემდეგ. არიან მიწის პოეტები, არიან ცეცხლის პოეტები, წყლის, ხო, მამარდაშვილს მაგალითად მეაჩნდა, რომ ჩვენ ქართველები ვართ ჰაერი და ვართ მსუბუქიერი. და ეს ამბობდა ეს რაღაცას, რომ ქართული ხასიათისთვის დამახასიათებელია ტრაგიკული მხიარულება. და რომელშიც არის ეს არისტოკრატიზმი, გაქვს რაღაც ტრაგედია, მაგრამ შენ ისე იქცევი, რომ არ უნდა მოახვიოს სხვას თავს. არის ესე მეაჩნდა მამარდაშვილს. მე რომ მკითხო, მე ესე ვიტყოდი, რომ მე რომ მკითხო, აი ქართველი რა არის, ხო? მე ვიტყოდი ეგეთ რაღაცას, რომ აი ავთანდილის ცნობილი სიტყვები რომ იგი ვარ ვინ სოფელს არ ამოკრებ კიტრად ბერად, ვის სიკვდილი მოყვრისათვის თამაშად და უჩანს მღერად. მე ესეთი ვიტყოდი, რომ ქრისტიანი არის ის, ვინც თავს წირავს მოყვრისათვის, მაგრამ აი ქრისტიანი და ქართველი არის ის, ვისაც ეს უჩანს თამაშად და მღერად. აი ფიცხელ ომში რომ ველო და მაჩაბენ. აი რაღაც ესეთ და ამაში მე მამარდაშვილი ხედავდა აი ამას ტრაგიკული მხიარულება, ამიტომ ჩვენ ვართ ჰაერი. შენ აი ამ 4 ელემენტიდან რო შევხედოთ. რა სიტყვა? გასაუბრეთ გალაქტიონსაც აქვს ესეთი გრადაციები გახსოვს, აი, როდესაც ლირიკაზე საუბრობს გალაქტიონი. ცეცხლი აკაკი, გმირი ვაჟა, ბრძენი ილია. ხოშე არ ჩაოლებული თითო სიტყვა თუ რაიმე შეიძლება უცბად მიუსადაგო ამ ხალხს. ჩვენი ამ სულიერების ნიშანს ვეტევს, მიუსადაგა გალაქტიონი. ნუ ღვთაებრივი ტალანტი ამას ახერხებს ხოლმე. ჰაერი, რა თქმა უნდა, ჰაერი, მეც განწყობილი ვარ, რომ ჰაერი დავინახო რა ჩემ სამშობლოში, ჩვენს ხალხში. ჰაერი არჩეული მიგნება მამარდაშვილი. რომლის რადიკალური გამხატულება იქნება სლენგზე როცა ვამბობთ, ხო? ვოზდუხი. ანუ ასე ვთქვათ, რასაც სანდისხან ვოზდუხი. აი მაგის რომლის რადიკალური მომენტი არის ვოზდუხი და რასაც მე დავარქმევდი დავით კლდიაშვილის ყვალდაკვალ ამ ზემოიმერულ ყუდაბზიკობას და ამ აზრით თითოეულ ქართველში ცხოვრობს ზემოიმერელი. ნუ ამას ვამბობ ახლა მეტაფორულად კლდიაშვილის, რადგან კლდიაშვილმა აღწერა ეს და დაინახა თორე ნებისმიერ ნებისმიერი კუთხის ქართულში არის ეს ზემოიმერული ყუდაბზიკობა, რაც არის მამარდაშვილის ჰაერს, რაც დროდადრო აქცევს აი ვოზდუხად ესე. ჰაერი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ საქართველოს ხო ხშირად ამბობენ რომ გაიშვიათ და ჰაერი, როცა რაღაცა შეაწუხებთ ხოლმე არა, ქვეყანაში რაღაცა რო აი თქვა ინგლისში თუ იტყვიან რომ აი ამ სამეფოში რაღაც ყარს, აქ იტყვიან რომ ჰაერი გაიშვიათ და აი ის უფრო მძიმედ აღიქვამს არა შექსპირი ამას უფრო ამძიმებს რომ რაღაც ყარს ისეთი რომელიც ყველაფერი გააფუჭა და აქ ცოტა უფრო მსუბუქად უყურებენ რომ ჰაერი გაიშვიათ და მე ერთი სიოც მობერავს ალბათ და არაჩვეულებრივი რაღაცა თქვი ახლა ჩვენს საერთო საყვარელ მწერალს დიდ ქართველ მწერალს ხორხე ლუის ბორხეს იმიტომ რომ პრინციპში მე არ მეგულება სხვა კულტურა რომელიც აი ასე გავდეს ქართულ კულტურას და ასეთი ყველაფრით სხვა შორის თავისი
მენტალობით, მათ შორის ქურდული მენტალობის ჩათვლით და ბორხეს არაერთი თავისი გენიალური ნაწარმოები მიუძღვნია ძველი ბიჭებისადმი, არა არგენტინელი, ბუენოს-აირესელი, პალერმოელი, ბუენოს-აირესის ნახალუკა არის პალერმო და იქაური ძველი ბიჭებისადმის და დანების მატერიალებლებისთვის, ხო? აი ბორხეს, რომელიც ამავე დროს იყო ინტელექტუალი, გარდა იმისა, რომ ქურდული მენტალობა ჰქონდა, ხო? ბორხესი შენიშნავს შემდეგ რაღაცას, რომ თითქოს თითეული კულტურა, თითეული ლიტერატურა ირჩევს ისეთ მწერალს, თავარ მწერლადო, რომელიც მას არ გავსო. აი მაგაზეც შექსპირიო, რომელშიც თუ ინგლისურ ხასიათს ავიღებთ, არ შეესაბამება მაინც და მაინც მისი ესეთი სიმძაფრე, მისი უფრო ინგლისელი თავარი მწერალი უნდა ყოფილიყო ჯონსონიო. სემუელ ჯონსონი მე-18 საუკუნის არის ჩვეულებრივი განმანათლებელი ლექსიკონის ავტორი, ინგლისელი სულხან საბა, ასე ვთქვათ, არა? დინჯი, წყნარი და უცებ აი დაუდეგარი დაადგმული შექსპირი. გოეთე, გერმანული ნაციონალიზმი, ხო? გერმანული აი რაღაცნაირი იდიოსინკრაზია საკუთარ თავზე და გოეთე, რომელიც იყო კოსმოპოლიტი. და გოეთე არჩიეს მთავარ მწერლად, ასე ვთქვათ, რომელსაც გული დაწყდა, რომ ვალტერლოუზე პატარებმა დიდი დაამარცხეს. ხო, თავის ქვეყანას არ გულშემატკივრობდა, ასე ვთქვათ, ნაპოლეონის გულშემატკივრობდა. პუშკინი, რომელიც ასევე რუსებისთვის, რუსული ხასიათი, რომელიც ასევე ლიტერატურაში მიისწრაფვის რაღაც სიღრმე, რაღაც სიმსუბუქე. აი ამ შემთხვევაში რა სიტყვოდე ქართულ კულტურაზე, ვინ არის ჩვენი მთავარი მწერალი და რამდენად შეგვესაბამება? იმას რომ შექსპირი არა მარტო ინგლისისთვის გახდა მთავარი მწერალი, მე მგონი სამყაროსთვის გახდა და ეხლა ინგლისს ვერაცდებოდა. ქართველებთან დაკავშირებით ერთ რამეს ვიტყოდი, რომ რა თქმა უნდა ეს არის შოთა რუსთაველი და მისი ვეფხისტყაოსანი, მთავარი მწერალიც ის არის, პოეტიც ის არის, მოაზროვნეც ის არის, ფილოსოფოსიც ის არის. ვინაიდან არის გენიალური. აი იმ სიმაღლის და იმ სიღრმის და იმ სივრცის არის, სადაც არის ღვთაებრივი გენიალობა. ამდენად იმ წუთში ხდება ეს და მე აღარ ეს რევიზიას აღარ ექვემდებარება. როგორი ნიჭიერი ხალხის არ უნდა მოვიდეს შემდეგ ის სათავეში, როდესაც ესეთი გენიალური ადამიანი დგას, ის არ იცვლება, ხომეროსი არ იცვლება სამყაროში. არც საქართველოში არ შეიძლება რუსთაველი შეიცვალოს. და ამ უცვლელობაში არის უზარმაზარი სიკეთე, რომელიც ახალ ცვლილებებს გამოიწვევს.